ერთ ძალიან დიდ თემას უნდა შევეჭიდოთ ახლა ეკატერინე ციმაკურიძესთან ერთად. Ძალიან დიდ განსაკუთრებულ საინტერესოს და მნიშვნელობას ალბათ ძალიან ძალიან ბევრჯერ მიუბრუნდებით ამ საკითხს, რას ნიშნავს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და რას აძლევს ის ქვეყნებს, რას მისცემს საქართველოს და როგორია ჩვენი პოზიციები, როგორი უნდა იყოს ჩვენი პოზიციები, სწორედ ამაზე ვიწყებთ საუბარს ეკატერინე ციმაკურიძესთან, დემოკრატიის ინდექსი-საქართველოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმები, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. თქვენ იმ საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან ერთად ხართ, რომლებაც რეზოლუციასთან დაკავშირებით განცხადების საპასუხო ტექსტი მოამზადეს. Რა არის აქცენტი, რა საჭიროება დაინახეთ საერთოდ გამოხმაურებისა, სადო ართ დღეს, რა პრობლემები გვაქვს და რა უნდა იყოს პრესერ რეაგირება იმისთვის, რომ არ მოხდეს ის, რაც დარწმუნებული ვარ, რომ არ გვინდა რომ მოხდეს. დიახ, საჭიროებას რაც შეეხება, როგორც ჩანს, ხელისუფლების განცხადებებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია გაკეთდეს განმარტებები საქართველოსთვის, რას მოიტანს კანდიდატის სტატუსი და პირველ რიგში აქ უნდა ითქვას, რომ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების გათვალისწინებით, მაგალითად დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები, თურქეთი, ძალიან დიდი ხანია მათ აქვთ კანდიდატის სტატუსი, თუმცა ძალიან დიდი ხანი ასევე ელოდებოდნენ კანდიდატის სტატუსს მას შემდეგ, რაც გააკეთეს განაცხადი. ჩვენ შემთხვევაში გაკეთებული გვაქვს განაცხადი მარტის თვეში და უკვე მაის-ივნისში უკვე აქტიურად არის საუბარი და აგერ ივნისის ბოლოს გაირკვევა კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. ამიტომ ერთგვარად უნიკალური მომენტი არის შექმნილი საქართველოს ისტორიაში პირველად. საქართველოში მიმდინარეობს პროცედურა, რომელიც ითვალისწინებს ევროკავშირში გაწევრიანებას. ვიცით, რომ ასოცირების შეთანხმება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, ის არ წარმოშობს ხარეებისთვის ვალდებულებას, რომ ერთი მხრივ გაწევრიან მიღებული იქნას გადაწყვეტილება ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. ეს არის ევროკავშირთან დაახლოების პოლიტიკის დოკუმენტი, რომელსაც საქართველო ასრულებს იმის მიხედვით, თუ რამდენად პრიორიტეტულია მისთვის ეს საკითხი. მაგრამ მას შემდეგ, რაც საქართველო გახდება კანდიდატი ქვეყანა, უკვე იწყება სრულიად სხვა პროცედურები, რომელსაც ევროკავშირი განახორციელებს საქართველოს ამერთებაში, დაუყენებს პირობებს, დაამონიტორინგებს ამ პირობების შესრულებას და შემდეგ უკვე თავად ევროკავშირს უჩნდება ვალდებულება, რომ მიიღოს გადაწყვეტილება კანდიდატის წევრის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. მეორე მნიშვნელოვანი მიზეზი, რატომაც საქართველოსთვის აუცილებელი არის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, არის ის, რომ ევროკავშირის პროცედურები ითვალისწინებს კანდიდატი სტატუსის მქონე ქვეყნებისთვის კონკრეტული ფინანსური მხარდაჭერის პროგრამას, რომელიც ხელს უწყობს კანდიდატ ქვეყნებს, რომ განახორციელონ ის ფუნდამენტური რეფორმები, რომელიც ევროკავშირთან და ევროპულ სივრცესთან დაახლოებისთვის ჭირდებათ ქვეყნებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, აქ ისევ წარსულ გამოცდილებას რომ დავეყნოთ, ეს არის საუბარი არის ასეულობით მილიონი ევროს ოდენობით ფინანსურ დახმარებაზე ქვეყნებისთვის გაწეული, რომელიც მიემართება როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური კრიტერიუმების დაკმაყოფილებას. ამიტომ, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის, მით უმეტეს ჩვენი ეკონომიკის ქვეყნისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დახმარება იქითკენ, საითაც ისედაც გვაქვს ქვეყანას მისწრაფება და ეს არის კონსტიტუციით აღიარებული და ვალდებულებად სახელმწიფოსი, რომ მივისწრაფოდეთ, ამ მისწრაფების ხელშეწყობისთვის გადადგმული კონკრეტული ნაბიჯები იქნება, რაც ფინანსური მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. ეკონომიკისთვის არის სარგებლის მომტანი, დემოკრატიისთვისაც არის სარგებლის მომტანი, ცხოვრების დონის გაუმჯობესებისთვის არის სარგებლის მომტანი და პროგრესისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან მარტივად შესაძლოა ეს იყოს ბევრწლიანი პროცესი, არც ისე მარტივი პროცესი, მაგრამ საბოლოო შედეგი ამ ყველაფერს ნამდვილად აძლევს კარგ წინაპირობას. რა შეიძლება იყოს სტატუსის მიღებამდე, თქვათ, სამოქმედო გეგმა, ანუ ევროკავშირმა რა შეიძლება განსაზღვროს კრიტერიუმად იმისათვის, რომ სტატუსი მიიღოს საქართველოს? იმიტომ რომ რამდენიმე ვერსია განიხილება, რას მოვისმენთ ივნისის ბოლოს რეალურად, ხო? ხო, ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი და ამიტომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი არის, რომ პოლიტიკური განაცხადი გაკეთდეს იმ განაცხადებების ფონზე, რაც ხელისუფლებას ჰქონდა შეცდომაში შემყვანი, ასე ვიტყოდი, თუნდაც კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, რომ ამას აქვს სიმბოლური ხასიათი, რომ თუ გარკვეული პირობების დაკმაყოფილება მოუწევს საქართველოს, მაშინ საერთოდ უარი ხომ არ უნდა ვთქვათ წევრობაზე და ასე შემდეგ. Ну, а ეს სრულიად აცდენილი კონსტიტუციურ ჩარჩოებს განცხადებები ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მაგალითად პარლამენტის რეზოლუციის სახით განაცხადოს პარლამენტმა, რომ ეს არ არის მისი ქვეყნის პოლიტიკა ევროინტეგრაციასთან მიმართებაში და ასევე განაცხადოს კონკრეტული გეგმა რა ნაბიჯების გადადგმისთვის არის უახლოეს მომავალში ქვეყანა მზად. და ეს ნაბიჯები ძალიან კარგად არის ცნობილი და სულ ამაზე ვსაუბრობთ, რომ უნდა დაიწყოს რეალური სასამართლო რეფორმა, ეკონომიკური დაახლოების კუთხით კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რაც ასოცირების დღის წესრიგით და უკვე გვაქვს ახალი ასოცირების დღის წესრიგი არის გაცხადებული და ეგრეთ წოდებული შარმიშელის შეთანხმებაც აუცილებლად უნდა დაბრუნდეს დღის წესრიგში, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ცუდი პრეცედენტი, რომ მიღწეული შეთანხმება, ევროკავშირის ჩართულობით მიღწეული შეთანხმება არ იყო შესრულებული და საბოლოო ჯამში საერთოდაც გავიდა სახელმწიფო ხელისუფლება ამ შეთანხმებიდან. ამიტომ აი ამ მოკლე დროში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, უნდა გაკეთდეს პოლიტიკური ეს შანსი უნდა იყოს გამოყენებული. სხვანაირად ადამიანების უმოქმედობა არის დღეს დანაშაული და მოქმედებისათვის არსებობს კონკრეტული რუკა, რომლის გამოყენებაც შესაძლებელია, აუცილებელია მათ შორის კონსტიტუციითაც. და მე რაღაც ჯერ ისევ იმედით ვყურებ ამ თვის ბოლოს, როდესაც მოვისმენთ ევროპელი კოლეგებისგან, პარტნიორებისგან, ჩვენი მეგობრებისგან გადაწყვეტილებას საქართველოს ევროკავშირის წევრობას კანდიდატობასთან დაკავშირებით. ამ თემაზე ბევრჯერ მოგვიწევს საუბრის გაგრძელება და ძალიან ბევრი მიმართულებით. მადლობა ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი-საქართველოს ხელმძღვანელი, საუბრობდა საქმიან ძილას ეთერში.